41 ფსალმუნი დავითისა. ისმინეთ ესე ყოველთა წარმართთა და ყურად იღეთ ყოველთა, რომელნი დამკვიდრებულ ხართ სოფელსა, ნაშობნი ქვეყანისანი და ძენი კაცთანი ერთბამად მდიდარნი და გლახაკნი. პირი ჩემი იტყოდი სიბრძნესა და ზრახვანი გულისა ჩემისანი გულისხმის ყოფასა. მივყო იგავსა ყური ჩემი და აღვაღო საგალობელითა იგავი ჩემი. რაისათვის მეშინის მე დღესა ბოროტსა უკუე თუ უსჯულოებამან სლვათა ჩემთამან გარე მომიცვას მე? რომელნი ესვენ ძალსა თვისსა და სიმართლესა ზედა სიმდიდრისა თვისისასა იქადიან. ძმა მან ვერ იხსნას იხსნესა კაცმან? არა მისცეს ღმერთსა სახსარი თავისა თვისისაი და სასყიდელი სახსრად სულისა თვისისა და შეურებოდა იგი უკუნისამდე, შურებოდა იგი უკუნისამდის. და ცხოვემდე სრულიად არა იხილოს მან განსახრწნელი, რაჟამს იხილნეს ბრძენნი სიკვდილად, ერთბამად უგუნური და უცნობოი წარწყდნენ და დაუტეონ უცხოთა სიმდიდრე მათი და სამარენი მათნი სახლ მათთა იყვნენ უკუნისამდე და სოფელ მათთა თესლითი თესლადმდე, სახელები მათი უწოდეს მიწასა მათსა, კაცი პატივსა შინა იყო და არა გულისხმა ჰყოფ ბაძვი და იგი პირუტყვთა უგუნურთა და მიემსგავსა მათ. ესე გზა იარსსა თთურებისა მათისაი მათ და მიმართ და ამისსა შემდგომად პირითა მათითა სათნო იყონ, ვითარცა საცხოვარნი ჯოჯოხეთსა მიეცნეს და სიკვდილი ჰმწყსიდეს მათ და ეუფლებოდნენ მათ წრფელნი განთიად და შეწევნა იმათი განკვთეს ჯოჯოხეთს და დიდებისა მათისაგან განვარდნენ, ხოლო ღმერთმან იხსნეს სული ჩემი ხელთაგან ჯოჯოხეთისათა, რაჟამს შემიწყნარებდეს მე. ნუ გეშინინ რაჟამს გამდიდრდეს კაცი და რაჟამს გამრავლდეს პატივი სახლისა მისისაი, რამე თუ არა სიკვდილსა მისსა წარიღოს მან ყოველი არცა შთაჰყვეს დიდებაი მისი მის თანა, რამე თუ სული მისი ცხოვრებასაოდენ მისა იკურთხოს, აღგიაროს შენ რაჟამს კეთილ უყო მას, შევიდეს იგი ვიდრე ნათეს ავადმდე მამათა მისთა, ვიდრე უკუნისამდე ნათელი არა იხილოს, კაცი პატივსა შინა იყო და არა გულისხმა ჰყოფ ბაძვითა იგი პირუტყვთა უგუნურთა და მიემსგავსა მათ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.